მოგესალმებით, მე ვარ ნინო კიზირია, ფინეტოს გუნდის წევრი და თქვენ უყურებთ ფინეტოს რუბრიკას „საუბრები ბიზნესზე“. „საუბრები ბიზნესზე“ არის პირდაპირი ჩართვების სერია, რომლის ნახვა Facebook Live-ის რეჟიმში ორ კვირაში ერთხელ შეგიძლიათ. რუბრიკაში მოწვეული სპიკერები არიან ბიზნეს ტრენერები, ფინანსური სფეროს წარმომადგენლები, პრაქტიკოსი მეწარმეები, ასევე იმ ორგანიზაციების წარმომადგენლები, რომლებიც ხელს უწყობენ მეწარმეობისა და ბიზნესის განვითარებას ქვეყანაში. რუბრიკის სტუმრები განიხილავენ დამწყებითო არსებული ბიზნესებისთვის საინტერესო, სასარგებლო და აქტუალურ ინფორმაციას. ფერმერთა და სოფლად მაცხოვრებელთა კეთილდღეობის და ქვეყნის განვითარების მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამ მიმართულებით სოფლის განვითარების სააგენტო ბევრ პროექტს ახორციელებს. ერთ-ერთი ასეთი პროგრამა დანერგე მომავალი, რომელზეც ალბათ ძალიან ბევრი ხსმენიათ. და ასევე ეს პროექტი ძალიან საინტერესოა იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ სოფლად საქმიანობის წამოწყება ან განვითარება. როგორც უკვე მიხვდით, დღევანდელი რუბრიკის თემა სახელმწიფო თანდაფინანსების პროგრამა დანერგე მომავალი. რას გულისხმობს პროგრამა დანერგე მომავალი? რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს დაინტერესებული პირი ბაღების კომპონენტში მონაწილეობის მისაღებად? როგორ ხდება პროგრამაში განაცხადების წარდგენა? რა ეტაპების გავლაა საჭირო პროგრამაში მონაწილეობისთვის? ამ და სხვა თემებზე რუბრიკის სტუმარი, სოფლის განვითარების სააგენტოს პროექტების კოორდინატორი მარია მეკოშკიშვილი ისაუბრებს. დიდი მადლობა მარიამ ჩვენთან რუბრიკაში სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ლაივის მიმდინარეობისას შეუძლიათ კომენტარის სახით დაწერონ თემასთან დაკავშირებული შეკითხვები, რომლებსაც სპიკერის პრეზენტაციის დასრულების შემდგომ გავაშხერებთ და ვუპასუხებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მარიამ ჩვენთან სტუმრობისთვის, შეგვიძლია დავიწყოთ. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. როგორც უკვე ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, დღეს მე ვისაუბრებ პროგრამა დანერგე მომავლის შესახებ. ამისთვის გავაზიარებ პრეზენტაციას. დავიწყებ იმით, რომ პროგრამას ჩანს ხომ მგონი ეკრანი, რაც გაზიარდა. დავიწყებ იმით, რომ პროგრამას რამდენიმე, ასე ვთქვათ, კომპონენტი აქვს. მარიამ, ჩაგერთვებით, ხო, აი, გავაკეთე ამ მაგის. პროგრამას აქვს რამდენიმე კომპონენტი, მათ შორის, რა თქმა უნდა, არის რვაწლოვანი ბაღების თანდაფინანსების კომპონენტი, რომელზეც სწორედ დღეს გვექნება საუბარი, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო ისიც, რომ პროგრამა ითვალისწინებს ისეთ კომპონენტს, როგორიც არის სანერგე მეურნეობების თანდაფინანსება, ასევე პროგრამის ფარგლებში ფინანსდება სეტყვის საწინააღმდეგო ეკოსისტემები, ასევე გვაქვს ჭიის ჭაბურღილების დაფინანსების კომპონენტიც და რა თქმა უნდა ენერგების კომპონენტი, რომელიც გულისხმობს ტიქიურ მოვლენის შედეგად დაზიანებული ენერგიების დაფინანსებას. თუმცა ვინაიდან და რადგანაც ყველაზე აქტუალური და მოთხოვნადი კომპონენტი გახლავთ მრავალწლოვანი ბაღების კომპონენტი, როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს საუბარი გვექნება ამ მიმართულებით. განაცხადების მიღება უკვე დაწყებული გვაქვს და გაგრძელდება მომდევნო წლის 28 თებერვლის ჩათვლით. რო გადავიდეთ ახლა უშუალოდ თუ რას გულისხმობს კომპონენტი, ანუ რა ფინანსდება კომპონენტის ფარგლებში, ფინანსდება ორი ძირითადი მიზნობრიობა, ეს გახლავთ ენერგების ღირებულება, რომელიც დაფინანსდება 70%-ით. აქვე გეტყვით იმასაც, რომ გათვალისწინებული არის თანდაფინანსების მაქსიმალური მოცულობა კულტურების ჭრილში ერთ ენერგზე, ხოლო მეორე მიზნობრიობა, ეს გახლავთ წვეთოვანი სარწყავი სისტემის შეძენა მონტაჟი, ფინანსდება 50%-ის ოდენობით. აქვე დადგენილი არის თანდაფინანსების მაქსიმალური ზედაზღვარი თანხაშიც, რომელიც 9 ჰექტრის ჭრილში 1250 ლარში ადგენს. რაც შეეხება ერთ ბენეფიციარს, შეუძლია მაქსიმუმ აითვისოს 250000 ლარის ოდენობით თანდაფინანსება და აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ არ არის აუცილებელი, რომ ერთ ჯერზე მიიღოს აითვისოს აღნიშნული თანხა სრულად. ბენეფიციარს ეძლევა შესაძლებლობა რამდენიმე ყოველწლიურად ეტაპობრივად მოახდინოს აღნიშნული თანხის ათვისება, რა თქმა უნდა, მათ სრულზეა დამოკიდებული და გარდა ამისა გათვალისწინებული არის გასაშენებელი ფართის მაქსიმალური მოცულობა, რომელიც 50 ჰექტარს შეადგენს. რაც შეეხება დამატებით ბენეფიტებს, გათვალისწინებული გვაქვს ეგრეთ წოდებული გამყოფი ხალხის მიმდებარე სოფლებისთვის, სასოფლო სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივებისთვის და მაღალმთიანი დასახლებისთვის, ანუ რაც წეღან რო აღვნიშნე ენერგების 70% და სარწყავი შემთხვევაში 50 პლუს 10% იქნება გათვალისწინებული ამ სამი
იმისთვის პოზიციისთვის, რაც შეეხება სასოფლო სამეურნეო სტატუსის კოოპერატივებს, დამატებით კიდევ ვთავაზობთ მას შემდგომ, რაც მოახდენენ ბაღის გაშენებას, შესაძლებელი აპარატების ღირებულების თანადაფინანსებას, ანანაზღაურებას. ოღონდ ამისთვის საჭირო არის, რომ ხელახლა შემოიტანონ განაცხადი აღნიშნული მიმართულებით. Რო გადავიდეთ ახლა უშუალოდ, ვინ შეიძლება იყოს პროგრამის მონაწილე, ან ვინ შეუძლია პროგრამაში ჩაერთოს? პროგრამის მონაწილე შეიძლება იყოს ნებისმიერი პირი, არ აქვს მნიშვნელობა, იქნება ის ფიზიკური პირი, იურიდიული სტატუსის მქონე პირი იქნება. მთავარი არის, მთავარი მოთხოვნა, რაც გახლავთ, რომ მიწა უნდა იყოს მის საკუთრებაში, ან მეორე გრძელვადიანი იჯარა გააჩნდეს. აქვე კეთოთ იმასაც, რომ იჯარა არ არის შეზღუდული, ანუ არ ვითხოთ ხოლმე სახელმწიფო იჯარას, ნებისმიერ ფიზიკური ან იურიდიული პირისგან თუ აქვს მიღებული გრძელვადიანი იჯარით მიწა და დარეგისტრირებული აქვს საჯარო რეესტრში, აღნიშნულ პირსაც ეძლევა პროგრამაში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა. გარდა ამისა, ან როგორ უნდა, ანუ რა მოთხოვნები აქვს, ანუ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს პირი? გეტყვით, რომ მიწა უნდა ქონდეს დამუშავებული არანაკლებ 40 სანტიმეტრზე. ასევე პროგრამით მოთხოვნილი არის, რომ მიწა უნდა იყოს წყლით უზრუნველყოფილი. მიწის წყლის უზრუნველყოფაში იგულისხმება ის, რომ მიწის ნაკვეთიდან არა უმეტეს 500 მეტრში უნდა არსებობდეს წყლის წყარო, ან უკვე არ უზრუნველყოფილი უნდა ქონდეს მიწა წყლით. ასევე მიწას არ უნდა ედოს სხვადასხვა, იმიტაზეა საუბარი, სადაც ბაღის გაშენება აქვს დაგეგმილი, და აქვე კეთოთ იმასაც, რომ გათვალისწინებული არის 1 ჰექტარზე დასარგავი ნერგების მინიმალური რაოდენობაც, და ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. რაც შეეხება ნერგების შეძენას, საიდან უნდა მოახდინოს ბენეფიციარმა, დაინტერესებულმა პირმა, ნერგების შეძენა შეუძლიათ როგორც ადგილობრივი კვალიფიციური სანერგე მეურნეობიდან, ასევე შეუძლიათ განახორციელონ ნერგების იმპორტი. ნერგების იმპორტი დასაშვები არის ამერიკის, დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირის ქვეყნებიდან. ჩამონათვალი სანერგე მეურნეობების, რომელსაც კვალიფიცირება აქვს მინიჭებული, შეუძლიათ დაინტერესებულმა პირმა სააგენტოს ვებგვერდზე იხილონ, რომელსაც ბოლოს გავაჟღერებთ ჩვენი ვებგვერდის მისამართ. რაც შეეხება წოთოვან სარწყავ სისტემას, ამ შემთხვევაში, ანუ არ არიან შეზღუდულები ნებისმიერი კომპანია, რომელთაც ჩათვლიან, რომ მათ სურთ, რომ ასე ვთქვათ, ითანამშრომლონ, იქიდან უნდა წარმოადგინონ შესაბამის ინვოისი ან ხელშეკრულება. რაც შეეხება პირობებს, ანუ რა კულტურები ფინანსდება, აკეთებთ იმას, რომ განსაზღვრული არის რეგიონების ჭრილში და ნებადართული კულტურები. აქ თქვენ ხედავთ ხა სათითაოდ არ ჩამოყვები, ეს ინფორმაციაც რა თქმა სააგენტოს ვებგვერდზე ამოცემული, თუმცა ერთ იმას აღნიშნავ, რომ ანუ ნებისმიერი კულტურის ნებისმიერ რეგიონში გაშენება, ი მაგალითად რო ავიღოთ ლურჯი მოცვი კახეთში, მაგალითად კახეთის რეგიონში არ არის ნებადართული და დაშვებული. რო გადავიდეთ ეტაპებზე, ანუ როგორ იწყებს ბენეფიციარი, ასე ვთქვათ, თავის მოძრაობას, დოკუმენტების შეგროვებას და ასე შემდეგ. პირველ რიგში უნდა ჩაუტაროს მიწას ლაბორატორიული ანალიზი. პროგრამით მოთხოვნილია, რომ მიწას უნდა ქონდეს ლაბორატორიული ანალიზი ჩატარებული, რომლის დასკვნაც შემდგომ უნდა მიიტანოს სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრში, და უკვე კვლევითი ცენტრი გასცემს იმ ცნობას, რომლის წარმოსადგენ დოკუმენტაციასაც, ასე ვთქვათ, ვითხოვთ და წარმოადგენს პროგრამით არის გათვალისწინებული. გარდა ამისა, უნდა მიმართოს შესაბამისი რეგიონის რეგიონალურ სამსახურს, და რომელიც გასცემს ცნობა, რომ მიწა ნამდვილად არის დამუშავებული წეღანროვახსენი 40 სანტიმეტრზე, და ნამდვილად რომ არის წყლის წყაროთი უზრუნველყოფილი, უნდა მიაკითხოს მისთვის სასურველ სანერგე მეურნეობას და გამოართვას ინვოისი ან ხელშეკრულება, და მის მიერ შერჩეულ სარწყავი სისტემის მოწოდებელ კომპანიას. რაც შეეხება იმას, თუ როგორ ხდება ანუ ეს ყველაფერი გააკეთა ბენეფიციარმა, გასაგებია, მაგრამ შემდგომ რა, ასე ვთქვათ, რა როგორ უნდა მიიღოს, როგორ უნდა ჩაერთოს პროგრამაში. გეტყვით იმას, რომ პროგრამით მოთხოვნილი არის სულ რამდენიმე დოკუმენტი. არ ხდება გადაწყვეტილების მიღება რაიმე კომისიური წესით. იმ შემთხვევაში, თუ ბენეფიციარის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია იქნება პროექტის პირობებთან თანხვედრაში, მას გაუფორმდება ხელშეკრულება. რაც შეეხება განაცხადის წარდგენას, განაცხადის წარდგენა ხდება ელექტრონულად. აი, აქ მითითებული არის მაიარტია წერტილი გოვწერტილი ჯიზე, უნდა შევიდეს და რეგისტრირდეს, გაიაროს ავტორიზაცია, განაცხადის ასატვირთად უნდა აირჩიოს
მართვის პანელში ახალი განაცხადი, შეავსოს განაცხადის ელექტრონული ფორმა და დაურთოს პროგრამით მოთხოვნილი დოკუმენტაცია ორიოდე სიტყვით ვიტყვი იმ დოკუმენტაციის შესახებ, რომელიც წარმოსადგენია დაახლოებით წარმოდგენა როგქონდეს რაც დოკუმენტაციებზე არის საუბარი ფაქტობრივად უკვე გავაჟღერე, მაგრამ მაინც ან დასჭირდება პირადობის მოწმობა, მიწის ან ბენეფიციარის მიწის მესაკუთრის, მიწის ამონაწერი არის საჭირო, რომელსაც აუცილებლად უნდა ერთვოდეს საკადასტრო რუკა, დასჭირდება ინვესი ან ხელშეკრულება სანერგესთან და სარწყავ სისტემის მომწოდებელ კომპანიებთან გაფორმებული, დასჭირდება საბანკო რეკვიზიტები, სადაც უნდა მოვახდინოთ ხელშეკრულების გაფორმების შემდგომ თანხის ჩარიცხვა და დასჭირდება ის ორი ცნობა, რომელიც თავში შევიაღნიშნე, ერთი რომელიც გაცემულია სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიერ ლაბორატორიული დასკვნის საფუძველზე და მეორე ცნობა, რომელიცაც გაცემს უკვე ჩვენი რეგიონალური სამსახური, რომ მიწა ნამდვილად დამუშავებულია და უზრუნველყოფილია წყლის წყაროთი. რაც შეეხება ხა ალბათ ბევრს დაინტერესებს თუ ზოგადად პროგრამის ან კომპონენტის ფარგლებში რა შედეგები გვაქვს, გეტყვით რომ ჯამური ინვესტიცია, რაც გულისხმობს როგორც სააგენტოს თანამონაწილეობას, ბენეფიციარის თანამონაწილეობას, 323 მილიონს აღემატება, ლარს აღემატება, სააგენტოს თანდაფინანსება აქედან შეადგენს დაახლოებით 165 მილიონ ლარამდე და უკვე თითქმის 20,000 ჰექტრამდე გვაქვს ბაღები დაკონტრაქტებული, ნაწილი რა თქმა უნდა უკვე გაშენებულიც არის და აქ ხედავთ იმ 18 ტოპ კულტურას, რომელიც ასე ვთქვათ აქტიურად შენდება პროგრამის ფარგლებში, თუმცა ერთს აღნიშნავ, რომ აქ ანუ ატამი არ არის პირველ ადგილზე, ეს უბრალოდ ზოგადად 18 რომელი კულტურაა, მაგრამ გეტყვით რომ პირველ ადგილს იკავებს ნუშის კულტურა, შემდგომ მოსდევს კაკალი, სეთისხილი, ლურჯი მოცვი და ვაშლი არის პირველ ხუთეულში. სულ ეს იყო. დიდი მადლობა. ახლა მსაჯულად კითხვების არსებობის შემთხვევაში უპასუხოთ იმას კითხვას. დიდი მადლობა მარიამ. ერთ-ერთი შეკითხვა რაც მაქვს არის აი ახალი კულტურები, რომლებიც არც ისე გავრცელებული არ არის ქვეყანაში და რომელიც ჯერჯერობით პოპულარული არ არის და მაინც ამაც ტრადიციული ხილი პირობითაც არ არის საქართველოსთვის. რამდენად მისაღები ახალი კულტურებს, ნუ სი არის მესმის, მაგრამ პირობითად მომავალში ვიღაცას თუ უნდა რომ გაშენოს რაღაც ხილი, რომელიც ამ ეტაპზე არ არის ამ ჩამონათვალში, თუ შეიძლება რაღაც წინასწარ პირობითად მოთხოვნა ან რაღაც დარეგისტრიროს, რომელიც მომავალში გათვალისწინებული იქნება, რა თქმა უნდა, რაღაც კვლევების შედეგად და იმის ჩვენების, რომ რაღაც კი ამ ხილმა შეიძლება საქართველოში რაღაც იმუშაოს და გაიხაროს. იახ, გეტყვით, არ ჩვენ ანუ პროგრამა რო დავიწყეთ თავიდანვე, ანუ ეს კულტურები რაც ახლა გვაქვს გათვალისწინებული, ყველა რა თქმა უნდა არისო ეტაპობრივად ემატებოდა, სწორედ აღნიშნულ თქო რაც აღნიშნეთ მოთხოვნიდან გამომდინარე კულტურები, აი მაგალითად იყო ასეთი ფისტის კულტურა, რომელიც შემდგომ დაემატა, დაფნის კულტურა, რა თქმა უნდა ჩვენ თანამშრომლობთ სამეცნიერო კვლევით ცენტრთან და თუ იქნება რეკომენდირებული ჩვენი ქვეყნისთვის აღნიშნული კულტურის რა თქმა პროგრამის ფარგლებში გაშენება და ფინანსება, რა თქმა უნდა მსგავსი პრეცედენტი არაერთი ქონია და შესაძლებელი არის. რა თქმა უნდა, დაკავშირებული არის დაინტერესებული პირის მომართვიანობასთან, თუმცა უკვე როგორც აღნიშნე, აუცილებელია, რომ კვლევითი ცენტრის დასტურებდეს აღნიშნული ახალი კულტურის მიზანშეწონილობას. მადლობა. მომხმარებლისგან გვაქვს შეკითხვა, ერთხელ დაფინანსების მიღების შემდეგ რამდენ ხანში შეიძლება ახალი განაცხადის შემოტანა იგივე ადამიანის მიერ? როგორც უკვე პრეზენტაციის დროს აღნიშნე, ანუ შეზღუდულები არ არიან, დადგენილი გვაქვს გარკვეული ლიმიტები თანხაში და ფართობში, რომელიც როგორც უკვე თქვი არის 50 ჰექტარი და თანხაში 250,000 ლარი გახლავთ ერთ ბენეფიციარზე. სიტყვაზე თუ დღეს ბენეფიციარმა შემოიტანა 5 ჰექტარზე განაცხადი და მის მიერაც ათვისებელი თანხა სააგენტოს მხრიდან გახლავთ 20,000 ლარი, შეუძლია ხვალვე შემოიტანოს ან შემოიტანოს მომდევნო წელს იმ შემთხვევაში თუ პროგრამა იქნება აქტიური, ან მსგავსი შეზღუდვა რაიმე რომ რაღაცა პერიოდი უნდა იყოს გასული განაცხადის გაკეთებიდან, ან მსგავსი შეზღუდვას პროგრამას არ აქვს. მადლობა. კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს, დასეტყვილი ხეების შემთხვევაში განაცხადის შემოტანის დროს რა დოკუმენტები უნდა წარვადგინოთ და იგივე კულტურებს ეხება რაც ბაღების გაშენებაში არის?
იახ, ენერგების კომპონენტი, რომელიც თავში აღნიშნე, სტიქიური მოვლენის შედეგად დაზიანებული ენერგიებზე არის საუბარი. დოკუმენტაციას კულტურებზე, როგორც აღნიშნეთ, კი ბატონო, აუცილებელია, რომ ბაღების კომპონენტის ფარგლებში გათვალისწინებული კულტურების, ასე ვთქვათ, დაფინანსება ხდება მხოლოდ და მხოლოდ. რაც შეეხება დოკუმენტაციას, ну, პირველ რიგში, რასაც მინდა, ფაქტობრივად იგივე არის, რაც ბაღების კომპონენტში ჩამოთვალე. თუმცა ერთი რასაც მე რომ ხაზი გავუსვა, ეს გახლავთ სამხარაულის დასკვნა, რომელმაც უნდა დაადასტუროს, რომ ნამდვილად იმ სტიქიური მოვლენის შედეგად არის ნერგი დაზიანებული, რომელსაც კომპონენტი ითვალისწინებს, და მათ მიერ უნდა იყოს დადასტურებული ის ნერგების რაოდენობა, რაც დაზიანდა, და ასე შემდეგ. მადლობა. მე მაქვს კიდევ ერთი შეკითხვა. აი, მაგალითად ბენეფიციარი, ნუ გავიგეთ, რომ მეორეჯერად შეუძლია შევსება, მაგრამ მაგალითად თუ კი წინა დაფინანსების შემდგომ მონიტორინგმა აჩვენა, რომ რაღაც საკმარისად არ უვლის ამ ნერგებს, ან რაღაც დაუზიანდა ნერგების ნაწილი თავისი მიზეზის გამო და არა სტიქიური უბედურების ან რაღაც სხვა მიზეზების გამო, რამდენად გაითვალისწინება ეგ შემდეგი განაცხადის შემოტანის, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად შავისი ან რაღაც, ან წინა განაცხადები და წინა მეურნეობა და ბაღი როგორ გააშენა, მაგ ეგ ფაქტორი რამდენად გაითვალისწინებს? იქ გასაგებია კითხვა. ნახეთ, როგორ არის, ბენეფიციარს შეიძლება ქონდეს მიმდინარე პროექტი, ანუ აქტიური ჯერჯერობით ქონდეს ვალდა ბაღის გაშენების, და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ახალ განაცხადს დაუკმაყოფილებთ და გაუფორმებთ ხელშეკრულებას. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ბენეფიციარს რაიმე გარკვეული ვალდებულებები არ აქვს შესრულებული, არ დასტურდება აუდიტორული დასკვნით, რომ მან წინა ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებები სრულად შეასრულა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ახალ განაცხადს ვერ დაუკმაყოფილებთ. მადლობა. კიდევ ერთი შეკითხვა გვაქვს მომხმარებლისგან. მიწის მფლობელის და განაცხადის შემომტანის ვინაობა თუ უნდა ემთხვეოდეს? მინდობილი პირი შეუძლია ჰყავდეს, ასე ვთქვათ, მიწის მესაკუთრეს, ყველანაირ დოკუმენტაცია, ანუ რაც არის პროგრამის ფარგლებში მოთხოვნილი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ბენეფიციარის სახელზე, თუმცა დოკუმენტების წარმოდგენა და, ასე ვთქვათ, ჩვენთან ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა შეუძლია უფლებამოსილმა პირმაც განახორციელოს, ამისთვის უნდა წარმოადგინოს მინდობილობა ნოტარიულად დამოწმებული მინდობილობის ფორმით. მადლობა. და კიდევ ერთი ისეთ შეკითხვა გამიჩნდა, უბრალოდ რაღაც დამაინტერესა. აი, ნუშსი ახსენეთ, რომ რაღაც ერთ-ერთი ყველაზე, თუ ყველაზე არა, რაღაც გავრცელებული და ხშირად დანერგვადი, ასე რომ ვთქვათ, დაფინანსებას ხშირად ნუშის გასავრცელებლად იღებენ ხოლმე. აი, რამ გამოიწვია პირობითად აი ნუშის ესეთი პოპულარობა, რაღაც ის რაღაც კარგი ფასი აქვს ქართულ ბაზარზე, თუ აი ძირითადად გადაწყვეტილებას რომ იღებენ, აი რა ხილი გააშენონ მაღაზე, რა მოქმედებს, ან ზოგადად რაიმე რეკომენდაციები თუ არსებობს, როგორ უნდა მიიღოს მეწარმე მსგავსი გადაწყვეტილება, რომელი ხილი გააშენოს, თუ იმ მიწაზე, იმ რეგიონში რამდენიმე სხვადასხვა კულტურა შეიძლება ხარობდეს? ანუ აი ამ ნაწილში ბენეფიციარი სრულად თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, ანუ ჩვენ ესეთ რაიმე კონკრეტულ რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, არ გავცემთ. თუმცა, როგორც უკვე აღვნიშნე, გვაქვს რეგიონის ჭრილში დასაშვები კულტურები, ანუ ამ ნაწილში ჩვენ ნამდვილად არ შევდივართ. ეს უბრალოდ აი ბენეფიციარების მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის. ხო, ანუ ესე ვერ გამოვყოფ ან ბენეფიციარებმა, რა, თუმცა იმასაც გეტყვით, თავდაპირველად არ იყო ნუში ყველაზე მოთხოვნადი, იყო კაკალი, და შემდგომ უკვე ძალიან აქტიური მოთხოვნა შემოვიდა ნუშზე. ჩვენ არ გვაქვს რაიმე შეზღუდვა ან დამატებითი ბენეფიტები კულტურების ჭრილში, ერთადერთი მხოლოდ შემიძლია გამოვყო ლურჯი მოცვი, იქიდან გამომდინარე ესეც, რომ თვითონ იმდენად დიდ, ასე ვთქვათ, ფინანსურ დანახარჯს საჭიროებს, რომ ფიზიკურად 10000 ლარი ჰექტარზე, რაც გვაქვს ყველა კულტურისთვის გათვალისწინებული, ძალიან იქნებოდა ლურჯი მოცვისთვის, და მხოლოდ ლურჯი მოცვისთვის გვაქვს 15000 ლარი ჰექტარზე გათვალისწინებული. შესაბამისად, ანუ ის, რომ რაღაცა პროგრამის მიერ ხდებოდეს რომელიმე კულტურის, ასე ვთქვათ, მეტად სახალისება, ანუ შე შემთხვევაში ნამდვილად ეს ასე არ არის. კი ბატონო, მაშინ აი იგივე შეკითხვა ცოტა სხვა მიმართულებით ჩავეციებ. აი, რაიმე კვლევები თუ ტარდება ან თქვენი მხრიდან, ან იმ დონორებისგან, რომლებიც ამ პროექტის უკან დგანან, რაიმე კვლევები თუ ტარდება, მაგალითად, რომ იცოდნენ აი ხო იმ ბენეფიციარების ქცევა, აი როგორ იღებენ გადაწყვეტილებას პირობითად, ან რატომ ირჩევენ სხვადასხვა კულტურებს, და ეს ტრენდი რაც არის პირობითად, თქვენ ახსენეთ, რომ ადრე კაკალი იყო რაღაც უფრო პოპულარული და ახლა ნუში გახდა, აი ამ რაღაცებს, ამ ცვლილებებს რა იწვევს, აი რაიმე კვლევები თუ ტარდება მაგის შესასწავლად?
თვითონ სააგენტო, რა თქმა უნდა, თავისი პროგრამისას ვთქვათ, შეფასებას ესე ჩვენ არ ვახდენთ, თუმცა კი როგორც აღნიშნეთ, არსებობენ დონორი ორგანიზაციები, რომელთანაც თანამშრომლობთ და აქვთ კი გარკვეული კვლევები ჩატარებული, რასაც რა თქმა უნდა ჩვენც გვიზიარებენ, ჩვენც ვერთვებით სამუშაო პროცესში და ანუ ამ მიმართულებითაც ჩვენ თავად არა, მაგრამ ჩვენი დონორი ორგანიზაციები არიან რამდენიმე, ვინც მუშაობს და მსგავს კვლევებს, ასე ვთქვათ, აკეთებს პროგრამის ფარგლებში. დიდი მადლობა, მარიამ, სულ ეს იყო ჩემი და აუდიტორიის და მაყურებლებისგან შემოსული შეკითხვები. მე მომხმარებელს და მაყურებელს შევახსენებ, ხშირად აჟღერებენ ამ შეკითხვას, დარჩება თუ არა ჩანაწერი, დარჩება ჩანაწერი, შეგიძლიათ როგორც ჩვენს Facebook გვერდზე, ასევე YouTube არხზე ნახოთ ეს ვიდეო, გაუზიაროთ თქვენს ნაცნობ ადამიანებს, რომელსაც აინტერესებს სოფლის მეურნეობის და ბაღების გაშენება და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენთან მადლობა სწრებისთვის, თქვენ. წარმატებებს ვისურვებ თქვენს და თქვენს ბენეფიციარებსაც, ასევე ჩვენს მაყურებელს. მე კი დაგემშვიდობებით ორი კვირით. ნახვამდის, კარგად.